Ebris ციხეზე სარეაბილიტაციო სამუშაოები იწყება. Ტერიტორიას ჯერ გეოლოგები შეისწავლიან, რომელთა დასკვნით საფუძველზეც გამაგრებითი სამუშაოები დაიწყება. Დღეს ბებრის ციხესა და სვეტი ცხოვლის კულტურის მინისტრი და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დირექტორი მოინახულებენ. ნიკა რურუა და ნიკა ვაჩეიშვილი სვეტი ცხოვლის საკათედრო ტაძარში მიმდინარე გეოლოგიურ კვლევით სამუშაოებს ჩაატარებენ. 2010 წელს საყოველთ საქართველოს იუნესკოსთან ერთად სვეტი ცხოვლის 1000 წლის იუბილეს აღნიშნავს. დღეს მცხეთაში გახდება ცნობილი იმ ღონისძიებების შესახებაც, რომელიც 14 ოქტომბერს სვეტი ცხოვლობის დღეს გაიმართება. ჩვენ დასაბედნიეროდ ეს რღვევის პროცესი გაჩერებულია, მაგრამ დამეწყვის პროცესი კვლავ გრძელდება. დღეს მოხდება შეჯამება სწორედ იმ პროცესებისა, თუ ამ ხნის განმავლობაში ჩვენი სპეციალისტები რა სამუშაოს აწარმოებდნენ. ჩვენ ვიმჯელებთ იმაზე, როდესაც შევიკრიბებთ ბებრის ციხეზე, თუ აქამდე რა პროცესები მოხდა, თუ გამოსავალი რა არის, თუ რა გზით უნდა წავიდეთ, რა მეთოდიკა უნდა ავირჩიოთ, რათა გადავარჩინოთ ბებრის ციხე და შევაჩეროთ ის პროცესები, რომელიც არის დამეწყვასთან დაკავშირებული.